მოგესალმებით. დღეს ჩატარდა თბილისში საქართველოს ჩემპიონატი, რომელიც იყო ასევე საკვალიფიკაციო ტური მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონატებისთვის. ორგანიზაცია დმანისელებმა გამოიყვანეს 9 ჩვენი დმანისელი სპორტსმენი და მოიპოვეთ 11 მედალი. მინდა მიულოცო ბიჭებს ეს წარმატება და ვიმედოვნებთ, რომ მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონატებს მივიღებთ მონაწილეობას. თებერვალს თბილისში ჩატარდა სამჯერჩი საქართველოს ჩემპიონატი, სადაც მონაწილეობა მიიღეს 9 სპორტსმენმა. დავჯერდით 11 ოქროს მედალს და მომავალში ვიმედოვნებთ მორიგ წარმატებებს, სადაც გაგვახარებენ ჩვენი სპორტსმენები დმანისელ მოსახლეობას. რაც შეეხება დმანისის მუნიციპალიტეტს და სპორტ სკოლას, აქტიურად მხარს უდგას ამ ახალგაზრდებს მორიგი წარმატებებისთვის.